თევზე დარდი ვით მერეოდა პადეებს ხანდახან თვითონ ჩუქნები რადგან დარცრა დალევდა მე ერთი ვიყავი და სხვა სვამდი სხვა დიდი იყო მე უკვე უფრო ერთხელაც ჩათვლემი სიზმრები ამეწვა მზე ჩემში ჩავიდა კაცი აღარ დარჩა რომ ებჯო ის კი მაინც იცინოდა სხვა მზეებმა სხვა ზღვები გადაწვეს ღრუბლები ამ ზღვების ნაცარი აფანდეს ქარებმა და მერე დაიქცა გაცვლილი ნაცარი გაწვიმდა სხვა სვამდი კოუზით და ნაცარში ჩავიორდა.